ერთობლივი აქტიოლების ნახვამ ინტერესა შესაბამისად ჩვენ ჩართვით რამოდენიმე თქვენგანი წარმოდგენილია მერუჩაშვილი რომელიც ნახავთ საგანგებო 7 პრინციპს რომლის გარშემო მოხდება გაძლიერება რაც თავის თავში ჩემი ძალიან დიდი მხარდაჭერა გამჯობი პრინციპის ქალთან მონაწილეობის და ნების გაშერებისთვის და ასევე თანამშრომლობის ახალი საქართველოს კანონი გენდერული თანასწორობის შესახებ განმარტავს რომ მიუხედავად სქესისა ქალსაც და მამაკაცსაც აქვს შესაძლებლობა თავის ინტერესების და შესაძლებლობების გათვალისწინებით აირჩიოს მისთვის სასურველი პროფესია ან სპეციალობა. სწორედ ამ თანასწორობას უზრუნველყოფს სახელმწიფო განათლების მხრივ და სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებებში, ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებებში უზრუნველყოფილი არის ქალთა და მამაკაცთა თანასწორობა. გარდა ამისა, ქალების დამატებით ჩართულობასთან დაკავშირებით სახელმწიფო ახორციელებს სხვადასხვა ღონისძიებებს ტექნიკური მიმართულებებით, მოგეხსენებათ, რომ გარკვეული სპეციალობები არის უფასო. გარდა ამისა, პროფესიულ განათლებას სრულად აფინანსებს სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებებში და კმაყოფილებით აღნიშნავთ, რომ ქალთა მონაწილეობა პროფესიულ განათლებაში ბოლო 3 წლის მანძილზე არის 9%-ით გაზრდილი. ამ პროცესებში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდამჭერი არის 1000 წლეულის გამოწვევის კომპაქტი, 140 მილიონიანი კომპაქტი, ასევე მნიშვნელოვან საქმიანობას ახორციელებს UN Women-ი და მათი ჩართულობით ჩვენ გეგმავთ, რომ დღეს დამსაქმებლებს ვესაუბროთ სწორედ ამ თემატიკაზე, ვინაიდან განათლება და დასაქმება არის ერთიანი თემები და ვფიქრობთ, რომ ერთობლივი ძალისხმევით ხელს შევუწყობთ ქალთა და მამაკაცთა თანასწორობას, როგორც განათლებაში, ასევე დასაქმების სფეროშიც. დღეს გამართა შეხვედრა ქალთა ეკონომიკური გაძლიერების თემაზე. შეხვედრა გამართა ფონდმა გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან თანამშრომლობით. ხელი მოვაწერეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რომლის ფარგლებში ფონდი გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან ერთად გეგმავს და ახორციელებს აქტივობებს, რომ ხელი შეუწყოთ ქალთა ეკონომიკური აქტივობების გაზრდას და თანასწორი რესურსების, თანაბარი რესურსების მიწოდებას განათლების სექტორში განსაკუთრებით. ფონდის აქტივობა გახლავთ საქართველოში პროფესიული უმაღლესი და ზოგადი განათლების მიმართულებით პროექტების განხორციელება, სადაც ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი გახლავთ გენდერული თანასწორობის და რესურსებისადმი თანაბარი ცდომის უზრუნველყოფა. გარდა ამისა, ჩვენ დღეს გამოვაცხადეთ ახალი აქცია აქტივობა ბიზნესის წრეების წარმომადგენლებისთვის. ფონდი ბიზნესის წარმომადგენლებს დააჯილდოვებს განსაკუთრებული პრიზით მათ მიერ გენდერული თანასწორობის და რესურსებისადმი თანაბარი წვდომის უზრუნველყოფის საქმეში გაწეული საქმიანობის ასე ვთქვათ შეფასების შედეგად. მომავალი წლის მარტში გამართება დაჯილდოების ცერემონია და გამოვლინდებიან ის წარმატებული ბიზნესები, რომლებსაც განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით საქართველოში გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფის საქმეში.